მოწყობას აცხადებს მარტინ შულცი და გადმოვდივარ ქალბატონო მან სწორედ ამ შეკითხვით თქვენთან. რას ელით, რას უნდა ელოდოს მსოფლიო დონალდ ტრამპისგან? მოგესალმებით. Პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მინდა ამერიკელ ხალხს მიულოცო ჩატარებული არჩევნები, ახალი პრეზიდენტი, მინდა რესპუბლიკურ პარტიას მიულოცო. თქვენ იცით, რომ მემარჯვენეები სწორედ ვართ რესპუბლიკური პარტიის მსგავსი პარტია, კონსერვატიული იდეოლოგიის პარტია. ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ რესპუბლიკურ პარტიასთან, ამერიკის რესპუბლიკურ ინსტიტუტთან საქართველოში, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ რესპუბლიკური პარტია, რომელიც ძალიან გამოცდილი პარტია და განსაკუთრებულად მოირჩევა საქართველოსთან ურთიერთობების, ასე ვთქვათ, მხარდაჭერით, მე ვფიქრობ, რომ კურსი ამ თვალსაზრისით ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოსთან მიმართებაში არ შეიცვლება. ეს მაძლევს მე ამის გარკვეულ იმედებს. Რაც მთავარია, მე ასე ვფიქრობ, რომ არაერთმა გამოსვლელმა აღნიშნა, ახლა თქვენ შულცის ციტატაც მოიყვანეთ, რა თქმა უნდა ვიქონიოთ იმის იმედი, რომ განცხადებები, რომელსაც აკეთებდნენ პრეზიდენტობის კანდიდატები, არა მარტო ამერიკის შეერთებულ შტატებში, არამედ სხვა ქვეყნებშიც, რადიკალურად გასხვავდება რეალური პოლიტიკისგან. მე ღმართ ვარ დარწმუნებული, რომ ის განცხადებები, რომლებიც მოვისმინეთ ტრამპისგან ჩვენ წინასაარჩევნო პერიოდში, განსხვავდებული იქნება იმ პოლიტიკისგან, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების ხელმძღვანელობა, ხელისუფლება გაატარებს მომდევნო წლების განმავლობაში. ბუნებრივია, ჩვენ პირველ რიგში ფიქრობთ, როგორი იქნება საქართველოსთან ურთიერთობა. მე ვფიქრობ, ერთი მიზეზი გითხარით, რომ რესპუბლიკური პარტია ყოველთვის განსაკუთრებული აქტიურობით გამოირჩეოდა საქართველოსთან ურთიერთობებში. ჩვენ დავინახეთ, რომ არა მარტო ტრამპმა მოიპოვა გამარჯვება, არამედ ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესშიც რესპუბლიკელები მოვიდნენ უფრო დიდი ოდენობით, იქაც წარმოადგენენ რესპუბლიკელები უმრავლესობას, ასე რომ ეს გარკვეულწილად იქნება იმის გარანტი, რომ ქართულ-ამერიკულ სტრატეგიულ ურთიერთობებს არაფერი ემუქრება. ამერიკის შეერთებული შტატები, ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, არ შეცვლიან პოლიტიკას საქართველოსთან მიმართებაში. აი, რა გაძლევთ ამის თქმის გარანტიას, მანა? შეგიძლიათ მითხრათ, თუ მისთვის მთავარი პრიორიტეტი და პირველი ვიზიტი, რომელიც მას ნათქვამი აქვს, რომ შედგება მოსკოვში ვლადიმირ პუტინთან და თუ მას ეს გადაწყვეტილი აქვს, მაშინ რა გვაძლევს ჩვენ იმის თქმის საფუძველს, რომ ჩვენთვის არაფერი არ შეიცვლება? პირველ რიგში ის ინგა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის ნათელი მაგალითი და ერთ-ერთი გამორჩეული მაგალითი იმისა, რომ ქვეყანაში პიროვნებები კი არა, ინსტიტუციები წყვეტენ ყველაფერს, ინსტიტუციები მუშაობენ. ეს არის მყარად გამოკვეთილი ქვეყანა ამ თვალსაზრისით და მე ვფიქრობ, რომ რესპუბლიკური პარტია, რომელიც, როგორც გითხარით, ხელისუფლების სათავეშია და რომელსაც წარმოადგენს ბატონი ტრამპი, სწორედ იქნება ამის გარანტია, რომ ის უსაფრთხოების პოლიტიკა, ის სტრატეგია, საგარეო პოლიტიკური კურსი, რომელიც ჰქონდა ამ ქვეყანას, რადიკალურად ნამდვილად არ შეიცვლება. და მე იმედი მაქვს ამისა, რომ ეს ყველაფერი ჩვეულ კალაპოტში გაგრძელდება. როგორც გითხარით, რესპუბლიკური პარტია განსაკუთრებულად გამოირჩეოდა საქართველოსთან ასეთი ურთიერთობით და მესამე, რაზეც ჩემს გარდა ალბათ ყველა საუბრობს და მე მათ აბსოლუტურად ვეთანხმები, ერთია, როგორ აწარმოებ წინასაარჩევნო კამპანიას და მეორეა, როდესაც დადგება უკვე დრო დაპირებების შესრულებისა, რას გააკეთებ და რას განახორციელებ. ბუნებრივია, ტრამპმა გაითვალისწინა ის, რომ ამომრჩევლის ყურს ძალიან კარგად ხვდებოდა ის, რაზეც ის საუბრობდა, ხო? ბუნებრივია, განსაკუთრებულად ლიბერალური მიდგომები არ მოწონს საზოგადოების უდიდეს ნაწილს. ანუ ჩვეულებრივ რიგითი ადამიანებისთვის ეს ლიბერალური მიდგომები, ანუ უფრო რომ განმიმარტოთ, უფრო რომ განგიმარტოთ, მან რადიკალიზმი მოუტანა მას ეს წარმატება. რა თქმა უნდა, წინასაარჩევნო პერიოდში აირჩია გზავნილი მოსახლეობის მიმართ, ამომრჩევლის მიმართ, რომელიც მისი ყურისთვის, მისი გულისთვის ბევრად უფრო მისაღები და სასიამოვნო იყო. გარდა ამისა, ინგა, უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამეც, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში გარკვეულწილად პოლიტიკური ელიტა არ გამოირჩევა ისეთი უშუალობით, როგორითაც ტრამპი იყო გამორჩეული ამდენი ხნის განმავლობაში. ჩემი აზრით, ეს არჩევნები და ეს შედეგი ამ არჩევნებისა იყო სწორედ პასუხი ელიტის მიმართ, რომელიც ცოტა არ იყოს დაშორდა, მე ვფიქრობ, ამომრჩეველს და ადამიანებმა დაინახეს უშუალო პრეზიდენტი, რომელიც არ მალავს თავის განცდებს, თავის
გრძნობებს ღიად საუბრობს იმაზე, რაც მას მიაჩნია სწორად და მათ ჩათვალეს, რომ ეს არის სწორედ ის ადამიანი, რომელიც მათთვის ყველაზე მისაღებია. Თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, არის რეალური პოლიტიკა, არის წინასაარჩევნო დაპირებები. Კონკრეტულად იმ საკითხებთან დაკავშირებით მე ვუსმენდი თქვენს კითხვებს წინამორბედ რესპონდენტებთან თქვენთან, კონკრეტულად რუსეთთან მიმართებაში რა იქნება. Ჩვენ არანაკლებ ასეთი მნიშვნელოვანი განცხადებები მოვისმინეთ. Არა, მაინც რატო ვსაუბრობ მე ამ საკითხზე ისე მყვეთრად და ხაზს გასმით ამ შეკითხვას უფრო სწორედ. Აი ერთი არის დაუშვათ რუსეთთან, დიდ სახელმწიფოსთან ამერიკის ურთიერთობა და ეს ცხადია შედის ყველა პრეზიდენტის და არა მხოლოდ ამერიკის მთავრობის ინტერესებში, რომ ურთიერთობის კრიზისიდან გამოყვანა ან რაღაცა გადახედვის პოლიტიკა და ასე შემდეგ. მეორეა, როცა ჩვენ ვისმენთ წინასაარჩევნო განცხადებას, რომ პირველი ვიზიტი შედგება, ანუ პრიორიტეტულია. ამ შემთხვევაში მათი ურთიერთობის კრიზისიდან გამოყვანის მცდელობას ხომ არ შეიძლება შეეწიროს თქო ჩვენი ინტერესი და აღმოჩნდეთ ამ შემთხვევაში ჩვენს რუსულ პრობლემასთან პირისპირ? Არა მგონია, მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ეს არის ჩვეულებრივ ძალიან პრაგმატული განცხადება, რომელიც განცხადებითაც გამოირჩევიან წინამორბედი პრეზიდენტებიც. გავიხსენოთ ობამას, ეგრეთ წოდებული გადატვირთვის პოლიტიკა, ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ღილაკიანი პატარა ყუთი, რომელსაც დააჭირეს თითი ორივე პრეზიდენტებმა, რუსეთის და ამერიკის შეერთებული შტატების, და მათ განაცხადეს, რომ ისინი იწყებენ გადატვირთვის პოლიტიკას. ბუნებრივია, როდესაც საუბარია პოლიტიკაზე, აქ რა თქმა უნდა მიღებულია ისეთ მნიშვნელოვან ქვეყანაზე, როგორიც არის რუსეთი, არის საუბრო რაღაც განსაკუთრებული სიძულვილით, ან არის საუბრო რაღაც განსაკუთრებული რადიკალური განცხადებები მის მიმართ არ გააკეთო, და შენი მოსახლეობისთვისაც, შენი იმიჯისთვისაც, როგორც პოლიტიკოსის, ბუნებრივია, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის სწორედ რუსეთთან ურთიერთობების დარეგულირება. მეორეა ის მოცემულობა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს და რუსეთს აბსოლუტურად განსხვავებული მიდგომები აქვთ სოფლიოში პრობლემების გადაჭრასთან დაკავშირებით, და ბუნებრივია მათი ინტერესებიც, თავიანთი სახელმწიფოებრივი ინტერესები ქვეყნის საჭიროებებიდან გამომდინარე აბსოლუტურად სულ სხვადასხვაა. Მადლობა, მანა მე მინდა ძალიან საინტერესო ერთი განცხადები დავასრულო. ჩვენი 2-საათიანი გამოშვება ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელი